წელიწადზე მეტი გავიდა 54-დღიანი ომის დასრულებიდან სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. ამ დაპირისპირებამ, რომელმაც 7000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის მშვიდობიანი მოქალაქეები შეიწირა, სრულიად შეცვალა გეოპოლიტიკური მდგომარეობა სამხრეთ კავკასიაში. დღეს 2020 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიხედვით საომარი მდგომარეობა შეჩერებულია, თუმცა მშვიდობის დამყარებამდე ჯერ შორი გზაა. ორ ქვეყანას შორის ეს თითქმის საუკუნოვანი დაძაბულობა არა მხოლოდ სომხეთსა და აზერბაიჯანზე, არამედ მთლიან სამხრეთ კავკასიის რეგიონზე აისახება. There are still big political divisions between Armenia and Azerbaijan. They're still a long way from a peace agreement and normalization of relations between the two countries. ეს ტომ დევალია. I'm a senior fellow at Carnegie Europe, writer on the Caucasus, I guess. სანამ ტომ დევალთან ერთად შევაფასებთ თუ რა მოყვება ამ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, უნდა ვიცოდეთ, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. 1980-იანი წლების ბოლოა. საბჭოთა კავშირი დღე-დღეზე დაიშლება და მასში შემავალი რესპუბლიკები სულ მალე გამოაცხადებენ დამოუკიდებლობას. მთიანი ყარაბაღის ეთნიკურად სომხებითა და აზერბაიჯანელებით დასახლებული ავტონომიური ოლქი ჯერ კიდევ ბაქოს კონტროლქვეშ არის. მაგრამ კონფლიქტი, რომელიც მე-20 საუკუნის დასაწყისში დაიწყო და დროებით შეჩერდა საბჭოთა კავშირის მიერ ყარაბაღის აზერბაიჯანისთვის მიკუთვნებით, ჯერ კიდევ დასრულებული არ არის. So I don't think there's a fundamental problem between them culturally. It's a purely political problem. That early 20th century conflict between Armenians and Azerbaijanis was then stopped with the First World War, with the Bolsheviks taking over with their kind of Bolshevik-type solution to this problem. It revived in the 1980s, but then it came down to another war. შეიარაღებული დაპირისპირება ყარაბაღში მას შემდეგ დაიწყო, რაც ავტონომიური ოლქის პარლამენტმა სომხეთთან გაერთიანებას დაუჭირა მხარი. პარტიზანული ომი 3 წელს გაგრძელდა და 1992 წელს სრულმასშტაბიან სამხედრო დაპირისპირებაში გადაიზარდა. შედეგად სომხეთის ჯარებმა დაიკავეს როგორც მთიანი ყარაბაღი, ასევე აზერბაიჯანის 7 რეგიონი მის ირგვლივ. ომმა 25000-მდე ადამიანი შეიწირა. 1994 წელს მხარეებმა ხელი მოაწერეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას. თუმცა ომის შედეგად 180000-მდე ეთნიკურ აზერბაიჯანელს სომხეთის დატოვება მოუხდა, ხოლო 300000-მდე სომეხს აზერბაიჯანის. სომხეთის მიერ დაკავებული აზერბაიჯანის 7 რეგიონი კი 680000-მა აზერბაიჯანელმა დატოვა. ორ ქვეყანას შორის მშვიდობა ვერც გაეროს უსაფრთხოების საბჭოს მიერ 1993 წელს გამოცემულმა 4 რეზოლუციამ დაამყარა და ვერც მინსკის ჯგუფის ფორმატში გამართულმა შეხვედრებმა, რომლებსაც საფრანგეთი, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები ხელმძღვანელობდნენ. შეწყდა ორ ქვეყანას შორის ყოველგვარი პირდაპირი ურთიერთობა. პარალელურად აზერბაიჯანის მოკავშირე თურქეთმა სომხეთთან საზღვარი ჩაკეტა. ცეცხლის შეწყდა, თუმცა ომი აქაც არ დასრულებულა. მეტიც, შემდეგი 26 წლის განმავლობაში კონფლიქტის ზონაში გრძელდებოდა შეიარაღებული თავდასხმები. საბოლოოდ კი სიტუაცია ისე დაიძაბა, რომ 2016 წელს ახალი ომი დაიწყო. ამ მოკლე 4-დღიანი ომის სახელით ცნობილმა დაპირისპირებამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ მომავალში კიდევ უფრო დიდი შეტაკება იყო მოსალოდნელი. 2020 წელს დაწყებული მორიგი ომისთვის აზერბაიჯანი ბევრად მომზადებული აღმოჩნდა. ძლიერი სამხედრო ტექნიკისა და დრონების გამოყენებით მათ დაიკავეს 1990-იანებში დაკარგული 7 რეგიონის უმეტესი ნაწილი და მოიპოვეს კონტროლი სტრატეგიულად და სიმბოლურად მნიშვნელოვან ქალაქ შუშაზე, რომელსაც სომხეთში და ყარაბაღის დიდ ნაწილში შუშის უწოდებენ. გავრცელებული ფრაზა, ვინც აკონტროლებს შუშას, აკონტროლებს ყარაბაღს, გამართლდა. მთიანი ყარაბაღი აზერბაიჯანის კონტროლქვეშ დაბრუნდა. COVID პანდემიითა და ამერიკაში მიმდინარე არჩევნებით გადადვირთული დასავლეთი კონფლიქტის მოგვარებაში სათანადოდ ვერ ჩაერთო. მშვიდობის ყოფილის როლი თავის თავზე რუსეთმა აიღო. მაგრამ რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ხელმოწერიდან წელიწადზე მეტის გასვლის შემდეგ? There are some positives from the agreement. The right of return of hundreds of thousands of Azerbaijanis who lost their homes in the 1990s. They can now return to their homes for the first time in almost 30 years. That's big positive. Also, the potential unblocking, or that hasn't happened yet, of transport routes is a positive. On the other hand, more than 7,000 people lost their lives, which was a big tragedy. And also, maybe about 30,000 Armenians lost their homes in the conflict.
of last year. დღეს რუსეთს ყარაბაღში 2000 სამშვიდობო სამხედრო ყავს ვადით 2025 წლამდე. ეს ვადა შემდეგაც გაგრძელდება თუ სომხეთი ან აზერბაიჯანი ამას არ შეეწინააღმდეგებიან. სამშვიდობო ჯარები ყარაბაღში ყავს თურქეთსაც. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო მოლაპარაკებების მთავარი წარმმართველი მოსკოვია. 2021 წლის ნოემბერში ვლადიმერ პუტინს, ილჰამ ალიევსა და ნიკოლ პაშინიანს შორის გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს საზღვრის დემარკაციის პირობებზეც, რომელიც, როგორც ითქვა, რუსეთის ჩართულობით და ორივე მხარის მოთხოვნით გაგრძელდება. ასევე განიხილება სატრანსპორტო მიმოსვლის აღდგენა აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის სომხეთის გავლით. 29 დეკემბერს სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ პაშინიანმა ოფიციალურად გამოაცხადა, რომ მზად არის რეგიონში სატრანსპორტო კომუნიკაციების აღსადგენად. Ծրագրի շրջանակներում այսօր մենք ակտիվ աշխատում ենք հյուսիս հարավ. Well, I think Russia's ambition there is to have a long-term military base there in Karabakh. The other thing that the Russians want is reopening of transport routes to the south, and I think there they will be more successful because I think there's a general shared interest in opening up these transport routes through the South Caucasus, north-south in particular. ყარაბაღის კონფლიქტი ჯერ არ დასრულებულა. აზერბაიჯანის მხარე აცხადებს, რომ ეს მისი ტერიტორიული მთლიანობის ნაწილია. სომხები კი ამბობენ, რომ ყარაბაღს თვითგამორკვევის უფლება აქვს. სომხეთის მხარისთვის ასევე მნიშვნელოვანია მათი ისტორიული ძეგლების ბედი, რომლებიც ახლა აზერბაიჯანის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზეა. სამშვიდობო მოლაპარაკებები სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დიდი ალბათობით 2022 წელსაც გაგრძელდება და მისი შედეგი მნიშვნელოვნად შეცვლის გეოპოლიტიკურ ვითარებას სამხრეთ კავკასიაში. და ეს ბუნებრივია საქართველოსაც აისახება. თუ როგორ, ამაზე ამ სერიის მეორე ეპიზოდში ვისაუბრებთ.